ჩვენ პრინციპში გავიზარდეთ, აი ესეთი დიდი ის ქონდა კოლბა რაღაცა, კონდიციონერი იყო ჩართული გაც, რაღაცა კაი პირობებში ვიზრდებოდი. ხო, ზიმალეტა თანაც და კარ პირობებში, აი იმაზე 27 წლის ისინი რო არისო დავიწყებული ქონდა ყველას და ჩვენ მშობლებს ახსოვდა და იმ პერიოდზე, რაზეც ჩვენ, სადაც ჩვენ ვიცხოვრეთ, რა და რაც ჩვენთვის იყო ყველაფერი. სათბურთი, მართლა სათბურთი პირობებში ვიზრდებოდი. უინტერესობდა. არა, ძალიან საინტერესო. საშინელებელია. არ ვიცი. ხალხია ჟანრი. შეეხება ყველაფერი. აი, გუჯი რა. აი, მითხარი. ორ დღეში ვაკეთებდით ექსკურსიას რა. ორ დღეში რა, პირველად რომ მოვემზადეთ ახალ თემაში. უფლისიხეში რო წავედი, გახსოვ? და სუფრები რო გაიშალა ერთ ერთ კვირას რო ეყოფოდა, ისეთი სუფრე გაიშალა ჩვენ, ჰა? ბახსოვ. და რა ვიღაცებიც იყო დაასრულა მაგას. აბა მიგებაცო. აი ირინა ნამდვილად იყო და შენც მე მგონი რომ მე არ შეიძლება. შენი დაცვი. და მე იცი როგორ იყო? ხუთშაბა ვენახი ვიბერეთ, ვენახი. მე ექსკურსიას ვაკეთებდი როგორ? ხუთშაბათ შეპახმელიაზე შევიკრიბებოდი ძირითადად ესე და გუჯა ამას ავტობუსის რაღაცა ნაკოლი ქონდა საერთოდ ისრობდა ვიღაცა ხო თქობდა არა გუჯა იყო ჩველი როგორ იცი რომ ყველაზე უკაცრი რაჭი ჯარ გამოვლილი იყო ეგრეკი არის სალაგები ვიყავ მე ერთი დროშა გონა ატარები ამას ვეკი ამაზე გუჯა რაღაცა там ღერო ატარია გადაძილიო მოდი და ჩვენ მეგობრებს გავაკეთე გოგონებს გავაკეთე აი იმ ყველას რა აი უფლისიხედან დაწყებული და ყველაფერი დავთავრებული. აი, პასკა სათბურში გამოდიოდი. აბა, ამა. პასკა და ის რომ მიდიოდი, აჭარაში რომ მიდიოდი და დაზმირა და ისა დავიხუპები ჩორ. დავიხუპები, დავდივა, დავიხუპები. აი, ხო, იქნება, ბატონო მიხეილი. და დავიხუპები.
ناو دوینا داری چه میتوانی دو نمید بابا نمیخه پیوازه بیدید سایده تو از برا با اون دو چونی کنی کتاب دامونی شده چونی دیگه اون دو I'm going to go to the hospital.
Sângirie. Ce n-are ceva bucurie? Vă rog, ce-o dată, va, nu știu, dar nu sunt, dar nu aveți bucurie. Mi-ar putea rebucurie, voi. Dar să stai, nu știu, dar nu știu, dar nu Ovar datura datura mudur uzun da diyoruz. Ჩარევა დაგჭირდა
მაგის დისერტაციის რეფერენტები ისტერტები ამეთ მაგდა როგორი ჩარტული ეთი ცული გასეთმა ჯურნალ მომხრე რომ გარჩენ არა არა არ განვიოდა და იყო მაგრამ მე ძალვაცხე რა მოუნახე რა ვიღაც სემინარზე ეს კაცი უბრალოდ ის გეხმარებოდა იყო კაი კაცია საწყალი თან უკვირდა რა უნდა უკვირეში დავდნარ მე იცი სამ სემინარისტმა რომ მე აქცეცხელ არავარ ამ სემინარზე გასულა ო მე ცოტა უნდა უნდა რომ მომეხმარო რა ამ დროს ეს არიოშა ვიცის რომ მე ჩაცხობელი უნდა დამიწერო ეს მუშაობა აი ეს სამკუთხედია რა კაც ეკითხება ამას სემინარზე ამდეჯერი გამოსულა ამან ამდენად მოიწუა რა და ერთხელ არიო გამოსულა მე რა кай ბიჭი გოგო სემინარზე ერთხელ ყოფილა გამოსული აბა ეხლა მოდი კითხო მიცე რაღაცებს ხო გეცოდინება შენ ეკითხე თანაც მანახეთ სემინარზე ორჯერ ყოფილა გამოსული უმა ბეთო ეს დიეს გაიშტა ო კი ორჯერ არ ხოლმე მე 4ჯერ გავედი ესე ამიდა სამიანე ჯარჯობდა ამას ანუ შევი არტისტური სამიანი არა ხაცი შეეწიგა არტისტური სამიანი შენ ხო ხუთიანი ეკუთვნიშო მაგრამ ცუდად იქცეოდი ლექციებზე სამიანიო გავა გასო გურამს ხო და ხომ რაღაც გეპოულეში დაკნო ამ მოჭის ხო და ახლა წარმახსოვს ვის აიდან იყო მიწელი სამხარამდე გურამ ჭიათურა გურამ ნორ და გაგუალტერებს უდებო დაგიწერები კანას გურა მოდი დაიმოთ არა არა მე უნდა შეიძლება სამხარაზე გურა ჭიათო აბა აბა გურა აბა ისე გემენება ხა გურამი გამოვიდა დაახერ გაიწერა აბა ბალეს გურა აბა აბა გურა ჭიათი შენ ხო მაგიდე პოლიტიკური ეკონომიას დაწავლობთ ჩვენ მეძებ მიყავს აღარ თულოდავის გვიდან ჩამოვიდა. გადაჭერები არა. ჩვენ უნდა გადაგეგმოთ და გვიდან მეკითხოთ. რა ძმებია ვიგო თულოდავი. ძლივსოდა და ძმებია. ჩვენ დასხვა იყო. რა გიქნა ბიჭო ბანცაში? შენ ხაოსო სამრეგზე. ჩვენი მოგონებები ორი. მე იქნება სამ. წავედ. ალა სამია 4 პიტა. იო. სამი არის, რა ქვია, მოსკოვში როვი. ექსო სამოვრები. პროექტორი. მოსკოვში რა მე. მოდი ახლა ჩვენ გავიმარჯოთ კაცებს რა. ო, ჩვენ ძალაში შეიძლება ხალხი იყოს. ეხაც ბიჭები ვართ ალბათ რა აბა რა ვარ ფოტოები გვაქვს ეს ტრიდა და რაღაცა რა არის ძი აი ძალიან მაგარი არის ის რომ შენ მეგობარს თუნდაც ამდენი ხნის უნახავ შეხვდები და თავს ისე გძნობ როგორც აი თითქოს გუშინ დავშორდით ერთმანეთს რა და ყველანი ძალიან მიყვარს რა და გაგიმაჯოთ ბიჭებო რა ეხლა თამაზ არ მინახია, არ ვიცი რა, ერთი 10 წელი ალბათ რა. აა არ ვიცი როგორ გამეხარდა რა. აი მართლა აი საოცარი ალბათ. საოცრება რა. თავი ის არის, აი. აი ამ შეხვედრაზე
ამ დროს არც ერთ შეხვედრაზე არ ვიყავი. ერთი წელი არ აგული ჩოსარიაო. რა? აგული მიდი და აგული. ჩემთვის აი ერთი წუთით არახარ შევარ რა. აი გუში ვიყავით მასე რა. და თავი ჩვენი ეს ჯამთა ჩინჩელა აი თავი ეს არის ჩვენ რა არო შეიძლება აი ვერ ნახო 10 წელი თუ 20 წელი თუ რაღაცა ვერ ნახო მაგრამ რო შეხვდები რომ ისე რომ გიყვარდა ესე რომ ისეთი ურთიერთობა გაქვს და ისეთი მეგობრობა გაქვს რა მოდი რა ჩვენ მეგობრობას გავუმარჯოთ გავუმარჯოთ უკვე გავიმარჯოთ ვიქნებო ქალები იმედია ცოტა ის რაღაცას Наташа, знаешь, как это, я не смогу, я не могу, это партнер.
მე ხატარი მომიღებოდა და როგორ გადაგარჩი და მაგარი ძალიან სერიოზული რაღაცა ჩავიდა. ერთი ნატაშა და მეორე ვინმე გიშა. მეც მარტო პოტერია.